Пол Мичели. მშვიდობისა. Mr. Paul Mitchell თან მოვედი. ვინ ხართ? Scrappy Coco. მინდა რომ ვიმუშაო მასთან. ახლა აქ არ არის. არა, უშავს დაველოდები. ერთი ბუბალეხი მომიტანეთ. ჟოლოსი. იცით? იშვიათად მოდის. ო, გადაეცით, რომ იდეალური ვარ ამ საქმეში. საუკეთესო. საუკეთესო ხარ რაში? ყველაფერში. შეჭრა სტილი, გალამაზება. საინტერესოა და შენ ვინ შეჭრა? მოგწონს არა? ეს ავალონია, პოლ მიტჩელის ზიგნიდან. ეს ვარცხნილობა 1991 წლის შემდეგ აღარ მინახავს. ასეთი ხნიერი ხარ დაიკო? Paul Mitchell's გადაეცით, რომ Scrappy Coco იყო მის ანახავად მოსული. ეცოდეთ თუ აქ არის და მატყუებთ, ცუდად იქნება თქვენი საქმე. დამიჯერეთ.